So წესი უნდა იყოს. ნახიავა. Ნახიავა? ნახიავებს. Რავით მაგ არაფერი ჩართული. ორი წუთი დაელოდე. Ნე, პრობლემაა ხელახლა იმას ვიზო, იქნება ჩაიერთო და მეორე შეხვედრა. შეიძლება რაღაც. მაგა ჩემთან ჩართულია. ჩართულია? ნახიავა. აიცა? Ливия წერია, მაგრამ არაფერს არ მიგდებს, ე? Oh, CS:GO გასა სწორებელი. Ливия წერია, просто არ აჩვენებს, ის ჩვენებს has no videos რა. მე მიჩვენებს, მაგრამ აუე. მიჩვენებს? ხო. მე პაბლიქს და, ნე? კი. რო არ აჩვენებს? არ ვიცი. ზურაზე ხო? ხო ბიჭო, მე მიჩვენებს. ტელეფონი ჩადი და ნახი აბა ძმა. ტელეფონი თვა შესული შენს მოსვს, აბა მიჩვენებს. გამიზიარება? მიჩვენებს. რანად გაგიზიარო ტელეფონი თვა შესული? ტელეფონი ხარ ბიჭო, ზურა რო არის მაგაზე ხარ? ხო, ზურაზე. ეხა ხო ჩაგიგდე ლინკი. ხო და შევედი და არაფერს არ აჩვენებს მა. მე ხელა ხარ ჩამიგდე ლინკი. მოიცა ეხლა ორი წუთი. ინე ფეისბუქზე აბა მე გადავიდე ვაფშე იქნებ აგი ახაც მიჩვენებს მა ჩვენებს აჰა ხო აი ჩამიგდება ხელახლა გიდებ ეხლა ვაფს ია კაპ და მიძახი ბულკოს ფორესკა დილე უყენია და ბიჭო, შემოვლე ხა მეც რა ხواس ხარ რა ინტერნეტი გაუყლება. აა, მაგ იმისრალი შეიძლება. Network-ო. შეიძლება იმისრალია, რა ვის როგორ ჩერტული რა სტრიმი რა ხواس ხარ. აა, სა გამოსორდა. აი შემოვდივარ ხა წეში. შემოვედი. Опа, мой ход, брат, стримы. Ещё покурай, сейчас вот. Всё, сейчас мы выйдем, я говорю. Погицви. Окей. Ау, бичо, ты гопинга. Компетитивный гоуш, что ты видишь, я. Компетитивный гоуш, ма. А, ну и сами. Мамит первый садамде виყობარი, бра. აუ იმას რაები აქვს ჩართულიც. კომპეტიტივი. რა მაპზე ვითამაშოთ? რა ვიცი, გაგისურდი მირაჟი დასტა ინფერნო მონდიშნე ზმან უკეთ უკინდა ის. მირაჟი დასტა ხოღამი არ მაქვს მონდი ინფერნოს მოუნიშნა. და ნიუკიცი. ნიუკიცი. დასტის მოუნიშნა. ჩე ესენი გავიდა. ოი ჩაუ. აი 130 ემის მოიცეს მაგრამ ამას უარს მაგას აუ ბიჭო 6 კაცი მიყურებს რა აბა იყოს 100 ემის ვაშე რომ ნერგი ყურებს რა 3 კაცი მიყურებს რა თქმა უნდა ყურებს რა მას აღოსი მიგწევა პაც მას წეჭი ты сами касидан ორი ჩვენ ვართ ма хода давай чоуш а ხუთი კაცი მიყურებს სიო სიო თემა აუ მოვიხოდა რა შევს სიო სიო მილიონი მილიონი გავწიეთ ეგრევე აუ ნეტაი მათმა რა ქნეს გააკეთეს ის მანქანა აუ გამიწდა იცი ბიჭო იმის მაგურად მე გამიწდა სამაში აუ მომხდა აუ ეს რა რეზოლუცია
ბატონო ვახტა გარუნდა შევცხვეც მაო. აუ რა ასე რეზოლუციაზე თამაშობ და ვერ ვითამაშებ. დაკი დაკი რუმბა. ჰოპა, საერთოდი გავიდა ეგრევეც მა ორი კაცი და ის. ციო ძმა, პიზდეცი ბრატ, ციო. სტრიმი ჩავარდა ძმა, დამთავრდა, დამთავრდა ციო გათიში. ბანანი დაშა, ვინ ძმა გუიჭვე, ორი კაცია ბანანი. როგორ ერთი შემა? ბანანზე კაცი. აუ მე უნდა გავასწორო იმ რეზოლუციას და ბანანზე კაცი. აი ორი, შედი, შედი, მიზე შედი, მიზე. ბანანა შეიძლება გამორაშო. აუ ბანანი და გამორაშა მას. აუ ისად იყურებაც, მაგრამ გიშტი კაცი. აუ რა შედი, ხმ სპეციალურად სამახი რეზოლუცია ბრატ. ვაიმე! ვაიმე! აი ბიჭო მიზე თუ იყავი შესული არ მეგონა ძმა და ამიტომ აღარ ამოვედი C4-იან კაცი მეგონა მანდ. აუ მე ბიჭო სტრიმზე ჩანს სულდა და გავთიშო და თავიდან გავუშვათ და იყოს მა დაიკიდე იყოს დაიკიდე რა უჩი ქვია გავუშვო თო 100 კაცი გველოდება ძმა ჩემი რა შუა გამორაში, ბანანი გამორაში. გამო, გამო, გამო. მე გამოსული. აუ ის. ორი წუთი აღარ. ამ რეზოლუციაზე როგორ ჩანს, მეია ცუდა და არ ჩანს და იქნება მე გავასწორო. მაგლინა კაცი მოდის, მაგლინა კაცი მოდის. დარი ვარ. ვიდან მოდის ერთი. აღულ. ერთი აღარ შემოვიდა. მე მგონი კარგად ის. ო არ ჩანს კარგად. ო ასია რომ მე მგონი კარგად არ ჩანს ბიჭო. მოიცა ორი წუთი მე ჩავკეცო და ნახო ორი წუთი. შენთან ჩავაგდია რა ლინკია. ტაკი ტაკი რუმბა. შენთან ჩავაგდა მგონი ლინკი. როგორ ჩანს აბა? აჰა, ჩაულებრივა ჩანს. პროსტა გვერდით მხარი აქვს მოჭრილი ძალიან ბიჭო. ეგ მაგას ვერ გავასწოროთ წესით. მოკლარ მომკლა ბიჭო, არ მომკლა რა. ფუ მოკი. მოიცა და ძალიან გაუმ არ გამიმართლა ძმა. ეგერ მეყოს. მაინდა მეც რეზოლუცია რა ბიჭო, ხო არ გადავობ. ქასტომზე რო დავაყენოთ იქნება მე ეს ორი. აუ ძმა პირველა სტრიმავდა და იყიდე ერთი ამისი და სულტი რა. ვაიცა რა მართალი ხარ. ჩეშ. ოკეი. ბიჭო, ბანანზე ორი კაცია, ძმა იზე წადი. Go away guys, go away. სად იყურება ჩემი ნავატი რა. C4 აქვს და. მოკდა ერთი. შლეში მოკდა. უნდა დამბლოკოს ვიღაცა მე და მოკვდები. ბიჭო, 4 კაცი ვარ, ძმა გაბრაშოთ რა, ასე ვერ მოიგებ ამას. რაშ, რაშ, რაშ. სიო, ერთი მოკდა, ერთი ბანანი, დიგი არის. შევიდეს ახლა ეს ასე ყურა. აუ რა ლამერია, ნევრე მიშლება. Go push bro, push go. What the push?
მოვიდეს. მეტე შემ. 5 საათი ელოდებოდ. გიყურეს მა ვინმე? შენ უყურებ? მე პროსტა ჩართული მაქვს სტრიმი, ყურებ არ. აა, რა ვინ არ გიყურებს? გინდა გავთიშო? იყოს მას შემოვა ხალხი. ავი ძალიან სადაც გრა შანსი და ეგრე ვინ უყურებს მა. დაი კიდე შემოვა. ეკრანი მოჭრილია, ბრატ. კარგი. აუ, ماشي პიზეცია. საღო მაგარი მოიყოლის როლა. ჩუაზია ერთ. ა ბანანზე მოუკლია ძმა. ახ ხელის მე გავთიშავ და მე რო რამე გასწორებას ვეცდები. ახი გამარტყა. ვისピდი გამომირა შევიჭო. საო. ე ბლოკავს ეს დებილი ძმა. ახი შტერი. ადი ადი უახო ადი. ბანანზე იყო მე მგონი ბოლო. ერთი კაცია. ხო. ტიპ. აუ, ბიჭო, მომიწონე და ძმა მაგა. ოღარჩი გავთიშო.